აი სად წავიდე, ისე აყენია. ვერცად ვერ მივიღებ, რაღაცა ხო უნდა გავაკეთო. აი იქეთ მანქანა, იქეთ მანქანა, სად საგებია ეს მანქანა დატოვებული იქნა. პატივცემულო ისეთ ადგილზე, რომ ინვალიდ და გადასასვლელი ქონდათ გაკეთებული. როგორ უნდა გადავიდეს ეს ადამიანი მიწა? ნუ ეხლა უნდა გაგეგორებია და არა ერთი საათი მალობინო რა. ხო შეიძლება რომ რაღაცა ადამიანურად მოვიდე. შეგეძლოთ გაგენეიტრალებინათ და ჩაგეტენებინათ ფეხი. ერთი საქვეითო გადასასვლელი გაქვთ გაკეთებული. მეორე შეზღუდული შესაძლებლობის პირებისთვის გადასასვლელი. პირადობის მოწვევა წარმომიდგინეთ და დაჯარიმდებთ. ჯარიმის ფული მე მივცე მადლობა, ხო არ არის პრობლემა, არ არის. არა. ესეთი მდგომარეობა ეხლა რა ვიცი, უმეტესად. აი ვერ ვერც აქეთ და ვერც იქით ვერ გავდივარ. საკმაოდ მაშინ უნდა ჩავიდე ისევ რა ვიცი. არა, მიხედავ ეხლა გავრე, მიხედავ. ყველაფერს დავაფიქსიროთ ის მომენტი, რომ იქ მანქანებია. ზებრა, გადასასვლელი და აყენია ამდენი მანქანა ესე რა. გამოვიარე ვაჟა ფშაველაზე და გადმოვედი მეორე მხარეს. ისეთი საშინელი მდგომარეობა დამხვდა, გზის გაგრძელება ვერ მოვახდინე. ამაში შემთხვევით ღმერთმა გამოგვიბრძანა პატრული, რომელმაც ყველა ნომრები ჩაიწერა და იმედი გამოდგა, რომ დაგეხმარებით და ამ მანქანებს გავანთავისუფლებთ ტროტუარსო და ჯერჯერობით ვდგევარ და ველოდები პატრულის გადაწყვეტილებას, რომ ეს ტროტუარი საიდანაც მე უნდა ვისარგებლო, მთლიანად ჩახრიღილია მანქანებით. კარგი საქმე გაკეთდა, მაგრამ გამოყენების საშუალება არ გვაქვს. ამას დიდი ყურადღების მიქცევა გვჭირდება. რატომ ეტავენ ამ მანქანებს? სულ ჩაკეტილია ესეთი გადასასვლელი მანქანები. პაბისა და მანქანების დახურა. მოწოდექს დავიკავშირდა მოქალაქე, მას ჰქონდა პრობლემა, რადგან ჩახერგილი იყო პანდუსი ვაჟა-ფშაველას გამზირზე. ჩვენ მოვედით და ადგილზე დახვდა საპატრულო პოლიცია, მათ უკვე რეაგირება მოახდინეს და დააჯარიმეს იმ მანქანის პატრონი, რომელმაც ჩვენ ყველას მოუწოდებთ, რომ არ გააჩერონ მანქანები პანდუსთან, რადგან ისინი აფერხებენ ლეტვით მოსიარულე ადამიანების სავალ ნაწილს.